Ushigamis 12 საათისათვის დიღმის მასივში სპეცოპერაციისას ლევან გოცირიძე მეზობლის დაჭრის ბრალდებით აიყვანეს. მეზობლების თქმით, ლევან გოცირიძე, რომელიც ფსიქიურად დაავადებულია, პოლიციას არ დაემორჩილა, რის შემდეგაც სამართალდამცველებმა მისი ბინის კარი შეამტვრიეს და ცხრემსადენი გაზი გამოიყენეს. სპეცოპერაციის დროს ცხრემსადენი გაზის გამოყენებისას დაზარალდნენ მეზობლებიც, რომლებსაც სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა პირველადი დახმარება გაუწიეს. სამართალდამცველები აღნიშნულ შემთხვევაზე კომენტარს არ აკეთებენ. ლევან გოცირიძე პოლიციის განყოფილ მეზობელმა დამირეკა წინა კორპუსიდან და მიმითხა, რომ გარეთ არ გამოხვიდეთ, ნიღბიანები მოვიდნენ, სპეცნაზია რაღაცა სპეცოპერაცია ტარდებოდა. და გავიგონე, რადგან ახლა ჩემს ქვემოთ ცხოვრობს, გავიგონე კარების შემტრევის ხმა და რამოდენიმე წუთში რაღაცა სასწაული აფეთქების ხმა. გაუფრთხილებლად. სასწაული აფეთქების ხმა და ამ აფეთქებას მოყვა არანორმალური ბუღი. ბავშვები მყავს სახლში, გულით ამოტყუფი დედა. ვერ სუნთქავს ვერც ერთი. წარმოგიდგენიათ, ჩემთვის მნიშვნელობა არ ქონდა. მე ახლა რითი მოკვდებოდი, ტყვით თუ იმითი გაზით? საძინებლის ფანჯერა გავაღე, ძალის ფანჯერა, სადარბაზო და ყველგან შემოდის ეს ბუღი რა. მე ძინა იმხელა ხმა მოვარდა, გიჟივით წამოვარდი, სუნი შემოვარდა, რაღაც საშინელება მომიჭირა ყელში, ვირჩობი, შევარდი ვანაში, რა ხდება, ფანჯერა გავაღე, თვალებში ვერ გამოიხედე ბოლით სავსე, ვირჩობი, რა ხდება, ვერ გავიგე. მე ეს დაიწმინდა, აიტილო ახლა ხელში მიჭირავს ამითინი, რა ხდება, რა ხდება. მაგის მეორე შემთხვევაა, თუ მე რამდენი რომ ერთი ბიჭია სანიკიძე გადაკიდებულია თუ რა ვიცი, აბა დაჭრაო ის ოფეხშიო, მე მილიცია გამოუძახეს როგორ ჩანს და იმასკნეს, გაზი გაუშვესო. უსროლის ხმა გავიგონე, უსროლია იარაღი და დაჭრაო, და დაჭრა თუ არ დაჭრა არ მინახავს შილო მე.